Tell me pretty lies, look me in the face. Tell me that you love me, even if it's fake. 'Cause I don't fucking care. მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5-ს გიორგისთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. და დღეს დაამატეს ახალი DLC, ჩემო მეგობრებო, და გაჩვენებთ ყველაფერს. ნახე გიორგი, რა სიმპათიურად არის გამოწყობილი. ახე რა გინდა? დასასრულების დაამატეს, ხო? კი. წამო, დასასრულებს ჩავიდეთ ერთი. მაგარი რაღაცეებია. დასასრულების და აუ, მილიცელი გამიკიდნენ ბიჭო. არა, რა ნაგლიხეს. ო, ეს მუსტანგი? გიორგი, კარები ჩამოვიხსენე. ოცა მილიცია მოუშვა. Hey there. What can I help you with? So you don't want to get in trouble. მაგარი რაღაცეებია იქა. ეპიკურებია ძმა? კი, ხო. გაოცდები იმედი. საღო. მაგარი აი, საღო. კი. კაიხანე DLC არ დავუდიოთ და აი დადესდა ძალიან ეპიკური რა. კიდე რაღაცა მისიებიც არის და მერე იმის. ხო, მე დავამუღამი რა. მისიებსაც გადავიდებ. შევდივართ ახლა აქ. და ვნახოთ ახლა ბოლო შეტასწვლელები არის. აი ეს. Come in, look არის around. ეპიკური მაგალითად, კაია. ვა. ისე ძალიან მაგარია. პროსტა მაიკაცვია. არის რა. ახლა და ვა. ვა, რა სიმპათიური ხარ, ჩემი. აუ, რა გიჟობაა ეს. მაგარი რაღაცეებია. კი. აი ეს მაქვს მენაყიდია ეს. იმიტომ რაღაც მაგარი. Glad you found what you were looking for. ეს გიორგის აქვს ნაყიდი. მოდი აჰა. შენ პოჩმა ჩავიზმანო მეც ბა. ოხო, ეხლა მაგ პონჩი შეივა, აუჩი. ვაიცა ეგენი. მოიცა, მაგაშავის ვიყავ. რა პრობლემაა, ძმავალემაო. შეხედე. აბა აქ შევდივართ, ეხლა აქ რა არის დამატებულები, აი ესენი. ისინი იმდენად აი ესეთ რაღაცა იმდენად არ მევასება რა, შეკრულები და ისე ცოტა მაფიოზური რა. მაფიოზური თვალით შევხედოთ რა, ეს რა პონტი იქ. მაფიოზურებიც არის, მაო. აა ესენი დაამატეს ეს კუნთკები? ვა. ეს დიდი არაფერი არის. აი ეს კაია მაგალითად, ეს მომწონს. მაგარი რაღაცეებია. კაია. ვა, ეს პლაში. ვა, საღოლ. ჩემი დები და ამას უყურე. ამას ვინ ჩაიწევს? ეგ გოგო შეიძლება გოგომ ჩაიწევს, მაგრამ მე მაგით ჩამწველი არა ვარ. ახ, აი რა სორსკლავები აქვს, ისინი დამატებულები არის. ვა, ნახე რა კაცობა, ჩემი. რა მაიკე გაეცრო. აუ, რა რეჟავა ჩემი. ეს რა არის? ოჯე. ვა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, აი ესეთი დასწრებები არის რა. ეს მე არ მევასება ესეთი რაღაცა. Bye. Enjoy your purchase. მოკლედ ეგ არის რა. აუ გარეთ გიორგი ჩხუბობს იმენა და. კიდევ რაღაც დასწრებები დაამატეს მე მგონი რა, იქ აბა ერთ შევიდეთ, მაგრამ ესენი არ არის გახსნილი. თუ ვერ ვიცმევ, მაგეს ვერ ვიცმევ. აბა შარვლებს შევიდეთ. აი აქ არის დამატებული. აი ეხლა აი მას მე ჩავიცმე, შანსი არ არის. რა პეპელებია ხატიაზე. გინდა ეს. აა, ეს უფრო მაგარია. ეს ძალიან მაგარია იმენა და. ახე ფოტოს გიღებს ეგ გოგოე. წამ გავიდით. Make sure you. ახე რა და აბა, აჩკე, ვა, აჩკებიც გიკეთია ძმაო. ახე რა ელეგანტური. ვა სიმპოვა. და დაამატეს კიდევ რაღაც მანქანებიც, გიორგიმაც გადაიღო, მაგრამ მეც მე გაჩვენებთ. აი აქ შევიდეთ, აქ ბენის იმაში არაფერი არ დაუმატებია და დაამატეს აი ეს ვერტალიოტი, ამას ახლავე ვიყიდი, no problem. დავტესტოთ რა აი რა. ახლავე ვიყიდი, ჩემო. აიმე, 2 მილიონი რაში გადავყარე? ეგრე. ბაბა მიყიდა ეგ. რაღაც ვარ. და მანქანებში ხედით, ჩემო მეგობრებო. აი ეს სამი მანქანა დაამატეს. ნენა რაღაც ეპიკურია რო. ძალიან მაგარი. აქ შევიდეთ, აქ დაამატეს კარგაბობი, ამასაც იყიდის პაპა, უცე, პი, პამ, პუმ, იესტა. ეგ არის, პაპას აქვს უკვე კარგაბობი. ეს რა არის? აი, no problem. ვა, ნახე რა პაკრიშკებზე არის. მე არაფერი არ არის. რასაც ვიყიდი, ძმა ვალემაო. ის 10 მილიონი თვითონ გავიგე. ოქროს შეხედეთ. ეგა. და დაამატეს კიდევ აი ეს. მხოლოდ ეს. და ღირს 1 მილიონიო კიდე ბიჭო. ამოდი. ორი ციან ხოლმე რა. რო დადებენ ხო იცი რომ ვიყიდი არა? ხო იციან რომ ხო. ხო იციან რომ ვიყიდი არა? რატო დებენ კაცო? აბა აქ შევიდეთ. ეს ნახე ანუ გაანახლეს ესე. ანუ სურათი ნახე სხვა ფონტი რაღაცა ეს. აქ ისეთი არაფერი არის, ფასდაკლებები აქვს. მანქანებს იჩქარეთ ჩემო მეგობრებო, ვისაც ფული არა გაქვთ. იჩქარეთ, ასევე ახალ მანქანებს აქვს ფასდაკლება, აი. იჩქარეთ. და კიდევ რაღაც სახლები დაამატეს. მოიცა, სახლიც აქ არის, ხო? კი. აუ, წინა დაიწყო. რაც კი დაამატეს. კი, ყველაზე ეპიკ ძმაო. შევიდეთ სახლი სად არის? მანქანებში, აი ეს სახლი. ესაც კი არ მევას. და აი აქ მან შევიდეთ ჩემო მეგობრებო და ეხლა ნახე, ეს რა ღირს? 3 მილიონი, ეს არ გვინდა. 1 მილიონი, არ გვინდა ეგ. არც ეგ არ გვინდა. აი ეს გვინდა ჩვენ ზუსტად, აი ეს, იმიტომ ყველაზე ეპიკა. ვა. ყველაზე დიდია მოგე. კი. ვა, შინთი სახლისაც შეგეძლია ეგ გარემონტება და რამე. ვა, ეს ნახე რა გიჟობა, თო. ესეც მაგარია. რომელი აუ, ესაც მაგარია, ხო. ყველა მაგარი. ესეც ყველა მაგარი. მოდი ეს იყოს. მაგ მე 1 მილიონს მეც გადაიქცე და ყველა ხო. უცხრებს იმას. ვა, ეს გოგო თუ ბიჭიო? არა? ხო. რა თქმა უნდა გოგო. მაგამის ეს ლოგო, აი შეცვლი თუ გინდა. ვა, რა მაგარია, რო. შავად იყოს თუ მწვანე, თუ რაფრად გავაკეთებთ ეხლა ჩვენ ეს. ეხლა ეს მწვანე. მწვანე ფერი მაინც ლამაზია, ზიზია მწვანე. ეს რა ესაც გვინდა. ესაც გვინდა. უბრალოდ ვიდულობთ რა. Go. ეგაც ეგრე. ვიყიდეთ ჩემო მეგობრებო. აი მაშინ ეგეთი აპარტამენტი იყიდა. აგე, გამწვანდა კი, ვიყიდე. აბა სად არის ახლა? გამოდი ახლა, მაგ არის, ეგ არის. ვა, მირეკავს. Hey, I want to introduce myself. I'm your new assistant. Just Hello. arrived at the office. Looks great. I'm settling in. SecuroServe updated your CEO privileges, so you've got access to their special cargo network. When you come by, I'll get you all set ოკეი, up. მოვდივარ გოგო. დაჭე მოდი. დაჭე ძმა. აგე ჩემი სახლი სად არის? დაჭე ეს სახლი დავათვალიერეთ რა. აუ, რა მაგრად ესე. ჭამ თუ ჩემ მანქანა მე ეს ანუ რა მანქანას ვიყიდე იმას გამოვიყვანე. მოსიდე და იმ წავიდეთ. ერთ წამი ძმა. აუ, როგორ აწვდის კაი რა. მანქანას ვეღარ მიმოჭრი. მანახე რა. ნახე რა, გიჟი მანქანა უნდა გამოვიყვანო ახლა, პროსტა ნახე რა. არა ეგ. ავიდეთ. დაგევას ეს მანქანა ე. ეს მანქანა ვაფშე რა რამბოსება. რა გიჟი რა. მერე ახლა ამ ვიდეოში ტუნინგი არ იქნება, მომავალ ვიდეოში იქნება ტუნინგები, ჩემო მეგობრებო, და ვნახოთ რა მანქანა გამოვა რა. თან დელესი რა. ხო რა, თუნ დელესი ვნახოთ, გავიარ გამოვიაროთ რა. ახალი მისიები არის და ასე შემდეგ. აი ეს ჩემო მეგობრებო, და აგე ლამბორჯინიც ვიყიდე, თეთრი აგექ რო დგას. მოდი ახლა ამით გავიდეთ. აუ, ეს იმინა ფერარს აკავს. აბა. ვა, რა ხმა აქვს. ვა, რა კაცო. მადე ძმაო, მაფია. რა გიჟობაა. იცო რა მაგარი რაღაც. აუ, რა ეპიკური მანქანაა შე. ძალიან მაგარი. ძალიან ბიჭო, ეს ზენტოროსი გაუსწრებს კი არა, აი დნფ დატოვებს. შენ როგორ ფიქრობ არა? რას არა? და ასე ვიცი ლამპუც. შენ რა ვიცი? ბიჭო, აუ ეს რო აეწყობა მერე უფრო მაგარი იქნება რა. ადი იქ. მაგარი დელესია მომეწონა. ავიდეთ ახლა ჩემ სახლში. აა, კლეთ შევიდეთ, ერთი რა ხდება რა. საიდან შევიდე? აა, იქიდან. აი მაფხანიდან. აბა. შევიდა. აუ, რა ბაითი მაქვს ჩემი. შეხედე რო. რამხელა ბაითი. Welcome to your office, sir. Ah, I'm your new Gagani. executive assistant. I'm here to make life as easy as possible and to help this business run efficiently. The recreational Ah. area slash breakout space, going through to the executive suite. შეხედე We're რა all set up to მომოსია grow this შევიდა. company with everything a modern executive could want. There's the boardroom. ეს ჯეტია ხუთის The რუკა. panels are easily swapped, so you can install a gun locker or a safe whenever you want to. ახე ძმაო, კომპიუტერი მაქვს. It's possible to knock through here and add some personal quarters, somewhere to lie down, take some me time. Look at the Dynasty 8 site for details. Most important of all, though, is your executive terminal. Here's where you'll access the SecuroServe Special Cargo Network to take this operation to another level. I'll tell you all about it when you first log in. სია, So that's ბაბა. it. Take a look around, get settled in. I'm at the front desk or on the end of the phone whenever you need me. კი ყოფა გოგო. ვა, 21 სართულზე ვარ. ხო. შემობა. როგორ მოგაგიყო ევერე? აი სად გამაჩი? აა, დამირეკე აბა. წამი რა სადღაც დაბლა გამაჩინა ე. აა, თუ არა მე შევა, აუ. Just give me the word and I'll make it happen. მიდი შენ დაათვალიერე Anything you ქან need, მე boss. დაგიეკავე. ვა, ენა ბოსი ვარ. ვარ რა მაგარია დო. ა კარები. ა, აქ არ შეიძლება შესვლა? აა, ეს იმენა ჩემი გოგო არის. შეხედე რა სილამაზეა დო. მაგიდა რამე. ნახეთ. ეს ჩილიადია, გე? ეს არის ჩილიადი ჩემო მეგობრებო, აი ესე. ეს ჩილიადია. აბა დაგირეკავე ახლა იგუში. ვა, რა ეპიკაა დო. აი გელო მოიცი ახლა მეგიღებ. სადე მოვდი დაგირეკო. Remember, I'll do anything as long as მოიცე it's გოგო legal. გავუღო. სტუმარი მყავს. აბა მიდი. გირეკავე. როგორ მოგაგიღო ე? მოიცა, მოიცა. ვა ზარიც სხვანაირია. სადღაცა გავიგე ზარის ხმა დო. როგორ გაგიღო? აზე რა აი. როგორ უნდა გაგიღო ბიჭო? ხო So, ბოთონი. we go. აი, მოიცა ბიჭო. აქ არის? აა, ხო აი. შემოძმაო, ალემაო. მოხვედი? როგორ იმგზავრე? როგორ იმგზავრე? ლიფტი ხო არ გაიჭიტა? არა რო. მოდი აბა, ნახე ბიჭო რა, ე რა ფერია ვირშიე? მაგარი. We gonna make some deals? ხო? So long. Hello. აი მაგარი. Hello. What can I do for you? აუ, აქედან რაღაც სარჩევები შეგიძლია ბიჭო. აბა ყველაფერს იგუში. ნუ აბა ყველაფერს დამუღამება უნდა რა. აი ადი ისე მავა ეს კაცი რა. სესხი მინდა ავიღო და You're დაიგარე. looking good. Really. ვაი, ჩემი. Anything to keep you productive, boss. ბოსი ვარ იმენა, გოგო, არაფერი შეგეშალო შეთავს ვიცო. Quite a collection you've got here. აქედან ჩემი მანქანების გამოგზავნა ჩემი. As soon as you've decided, I'll get the Pegasus rep to prepare the vehicle. ჩემი შეხედე რა. მიდი დაათვალიერე გელოდებიან ძმაო. აბა ეს რა არის? Okay, I'll get it landed on the helipad. კეშაზე ამიყვანა ბიჭო. აუ, ვერ დალიოდი დამხვდა აქ, ბიჭო და კეშაზე ამიყვანა. აუ, რა მაგარია თო. მოიცა, ხა ვარა გიჟობა, ჩიმი. და აქედან გაფრინდები ეგრე მისიებზე. სადაც შეგიძლია გაფრინდები მაგ. აქედან შეხوار. მაგარია. აუ, იმენა მაგარი კიდე ძალიან მაგარი რაღაცა არის. შენ ჩემ სახლში ხარ ისევ? რა შენ გელოდები. ავდივარ რა. თან ეს გოგო როგორ ადგება? ვა, რას ელოდები შენ? ძმაო? უფროს ველოდები. სად დაიკარგე ბიჭო აქამდე, რა? რავი ძმაო რაღაც პროპკა იყო რა და. კაროჩე ეხლა რა ხდება ბიჭო, რა? ეხლა რა მინდა რომ გითხრა რა. აბა გისმენ. როგორც ეხლა ჩემი ძმა ხარ და რაღაც აქეთ იგი იქნება პარწია სესხი რაღაც მომცე რა. სესხი გინდა რომ გამოიტანო ძმაო? ო 1.30 მილიონი რა. რა 30 მილიონი ვაფშე არა მაქვს. გეერა რამდენი გინდა ძმაო და ბეზბაზარ მოგცემ რა. რა ვიცი 30 მილიონი მინდა. თუ 30 არა გაქვს ჯანდაბას 33 იყოს რა. კაი. 30 არა 33 კარგა რა. კი. დავფიქრე ცოტა დაიცადე. კი, ბაზარი არ არის. მოვიფიქრე. რამდენ პროცენტში მომცემ, ე? იასნია 2% მეც ვარ მოვმა. ანუ 2%-ს გადაიხდი რა. ზედმეტს რა რო იცოდე რა. მოიცა ერთი აქ დავждდე მა. და ნერვიულდი ახლა 2% ცოტა ისეთი თანხაა, იქნებ ერთში გაგიკეთებინა რა. აუ ბიჭო, შენ ძალიან უთამამდები რა და ეგ ფეხები ძმაო. ცოტა შე. 1% საგაიქო იქნებოდა. რა? რა ბიჭო? ეგ მეორე ეღარა თუ გოგოს დაუძახებ. და ხო იცი, გაგაკეთებ. ბიჭო რა ფორმის ისა მომსახურება კარგანი ერთი ყავა შემომთავაზე, კაცი მოვედი 33 მილიონი გამაქვს და ახლა. ყავაზე გაგაქვს ეხლა ძმაო შენც. აი ჩემთვის არ მოქონდეს რა. მერე ძმაო 2% არა უფრო წერ 1%-ს რო გადავ. დასალევი გინდა ძმაო, აგე უკან გიდეს და დალიე რა. ნუ თუ წუდე რა ძმაო. წამო ახლა ბაზარია. ადექი მოდი წამო. აქ იმენა არის 2 წლის ვისკი არის ეს. ეს კიდე 5 წლის. რა უნდა გითხრა, უნდა გამოგითხრე რა. ხო, აბა გისმენ. კაიგე. ცოტა ეხლა ცოტა გაიწიფით რა. დავლიო რა, ჯერ მე ძმაო და მერე სტუმარი. ბიჭო. აა, ერთი ამას. აუ, რა ნაგალია ნახე. შეხედე ერთი. ფული გაგაქვს, გაიგე ჯერ. ბიჭო. და კიდე მეორე მე დამალევინე. აიცა ბიჭო. როსო მე ხო იცი პათოლოგი ხდები. პათოლოგდე. ბიჭო, საიდან მოიტა რა მაგარი ისა რა. ვაჩე, მოდი ძმა. აქ ტელევიზიაცა გვაქვს დაშე? ვარა მაგარია ჩემი. PlayStation 4 გაქვს თუ რა? მოიცე, დაჯე მოდი აქა. ტელევიზია არ გვიმუშავებს ახლა? ბიჭო, მე მგონი არ გადაიხადე რა. ას არ გვიმუშავებს, შეხედე დაჯე კინოს უყურე ჩემი. თურქული სერიალი გადის იწყება ჯერ. აუ ბიჭო, მიდი შერეკილებით ახდი რა. აი ეს არის, მოიცა ეს ვინ იყო? კაი, კაი. ახლა მე რო გამოვიდე მანდე? ჰა, ტელევიზიაზე მე რო გამოვიდე. რატო გამიდი შე? მოიცა რეკლამა. დაიწყო, გამიდი. ეს არ არის. უყურე ბიჭო. რა გადიოდა? რა არის? რა გადიოდა ბიჭო? მე რა ბიჭო ეგ? ამას უყურე ბიჭო, რა? უყურე ბიჭო. აი ბიჭი. ეს რეკლამა იყო. აუ რა მაგარი რეკლამა იყო. მოიცა კიდე კაი რეკლამები გაეძრა. ის რა ზომბად გადაიქცა, ბოკვდა ისა ბიჭო. გოლა რა ახლა. ვა, პივის ის არის. პივას თუ დალევო. ეს რა საგე? ვა, რა ჯიქნებია. პივის რეკლამაა იმე. აუ ძალიან გიჟოვა. როგორი ტელევიზიაა, შეხედე. სერიოზული ხო? იმა რა გააკეთა ბიჭო, რაღაცა მიასხურა. ძალიან მაგარი. მოკლედ ეს არის რა ჩემი ტელევიზია, ჩემი სახლი, ჩემი ბაითი, მოკლედ რა. ახ, ჩემი რა მაგარი რეკლამები გაეძრა. აბა ეს რა პონტია ახლა აქ? აქ დაჯდომა შეიძლება? გამოვწიო ძმაო, დაჟე, თუმცა დაბლა არ დაკაწვრო რა. ვაუ, ბიჭო! ნახე, სწორწინა დავდე, ბიჭო! გადაო? შეძინა დავდე, ბიჭო! გადაო? შეხედე იარაღი, აბა რა ხდება, ბიჭო, გადაგბუგავდე, ნადირი ვარ მე, ჩე. ო, მოიცა, ნახე, დაჯექი ხლა შენ. აბა რა. ესე რა ხდება, ძმაო? ეხლა უყურე, ხო, ეხლა უყურე. ეხლა მე ვიძები ძმაო განკარგულებას, გაიგე? აბა რა. თუ ვინ უნდა მოკლად, გაიგე ბიჭო? მოკლედ, იარაღი დაიდოს. რა ეხლა. ვაიმე რა მაგარია ჩემ. მოკლედ, ჩილი აგე მჩილე ცუ ხედავ, აგეცი. მიხედე იქით რა ძმაო. კი ძმაო, აბა. ხო ხედავ. კი. ის უნდა მოითხაროს იმენა რა. გაიგე იმენა ჩილიადი აღარ უნდა ძალიან არსებობდეს. ბევრი პრობლემების გვიქმნის ეგ რა. კი. კაროჩე, აი ამ აეროპორტში ირაკლი, ხო, გაიგე, არის დამონტაჟებული C4 რა. ხო. ხო და რა ვიცი, შენ რას ფიქრობ მაგის? მაშინ ხარ აშო ძმაო, ავიღოთ ხლა იარაღი. მე მგონი რომ ასაფეთქებელია რა. ააფეთქე. უბრალოდ გასანაღმია. მე უნდა გითხრა ყველაფერი, ააფეთქე რა. რა. ვა. ჩილი. ეგრე სიო. ჯელიაც მივხედოთ რა. ო, მაგარია თო. აი გარი, იმენა მაგარი მაფიაა თო. აქეთ კი რა ხდება? აბა სადა ხარ ე? აქ დაჯდომა შეგიძლია აქ ხედავ? ჩემი საწოლი სად არის ე? რა საწოლი ბიჭო? რა? ოფისში ხარ, რა საწოლი გინდა? ოი, საწოლი. აქ საწოლიც ხო უნდა იყოს ბიჭო? რა უნდა იყოს ბიჭო, შეისამუშავო ისა. აა, ეს ჩემი ოფისია ბიჭო. ძმაო ალემაო, ეგ არ ვიცოდი. აქ მერე რაღაც მისიებიც იქნება. აბა რა თქმა უნდა, ყველაფერი. გავიჭყიდოთ აბა ერთად. ბრაკი ხო არ არის? აბა გავიჭყიდოთ რა ხდება და. აა, ხედავ, მე არ ამსვავს. აი ჩილია, აი ჩილია, ჩემ მეგობრებო. სკამზე არ ამსვავს. ე, ძმაო, ჩემია და შენ რა პოჩმა დაგვსვას. წამგავიდით ხლა ე. დავიდით. მოკლედ. Oh, hi. What do you need? ძალიან მაგარია. გოგო, ეხლა Let me know what you want, and I'll tell the Pegasus people to get it ready. აა, მოდი აბა ეს იყოს რა. რა არის აბა ერთი გამოვიწო. Whatever you want. I'll get him to bring it up to the helipad. მე და ახე ბიჭო რა გიჟია. მე დაამხიძე საერთოდ რა. შეხე რა დამიყვანე, რატო? მოდგებო. იგო, და რა მხეცია. აგ არ მიმატო. ოიცა დაბლა არ მიდიხარ მოდი ახლა. დავშდი დაიცე. სად უნდა დაждე მაღლაო? აა მაღლა ხარ შენ? და მაღლა რა გამოიტანე უჩემ. ადე. ნახე რა მაგარია ე. შეხედე ძმა. მოდი წამიყვანე. ბანკი იმენა ბანკი მაგარი. მოდი. მაგარი. ბიჭო! აი ნახე რა გააკეთა? რა ვაი ვაი. მოდი რა. ქრეპა ბიჭო მოტორები. იო. ძალიან ეს ფაქიზი მის არის. არ ჩამაგ, რაიც არ ჩამაგ ერთად. რა საკეთე? ქრეპა უყურე ბიჭო. მოდი დავში. ოიცა. რატომ მოვიდი წადი? თავი დამაები ამის ნება. ახე ძმაო როგორ დავაყენე, შეხედე. სერიოზული ა? დაფიქრება. როგორია? არის ძველური. დაჭიქი მიდი აბა. ამოდი აბა დაჭიქი. მაშინ შენ. რაო გიორგიო რაღაც. შენ ხარ შემიყვანე? ჰა? მგონი. აა ხო, შენ იმაში ვარ ბაიჯი. აა ძმაო. მოგონე? აა ბიჭო. სულ ამ გოგოს როგორ უნდა ვხედავდე ყველგან რა. წავედი მე გარეთ. აიცა, ადი კრიშაზე და მოდი. კეიშაზე არ არის, წავედი მე გარეთ. ნენა მაგარია რა. ეხლა აქ რაღაც პატარა მისიებიც იქნება ჩემო მეგობრებო, მე მისიებსაც იმას ვიზავ. გადავიღებ. მაღლა ავედი მართლა. მაგარი გასართობი დაამაგრე. კი. არ გადა. გადავარდი? რა გადავრჩი შეხედე ბიჭო. არა, რაგტო. ოკეი. მოკლედ მაგრავი არის რა. შეხედა მხილა ბაითი მაქვს. 21 სათურზე მაქვს ისაა. ჰა? ის 21 მაქვს. ეგაც ეგრე. აბა რა ვიცი რა ვიცი. ხო არა, იარაღების ისეც დაამატეს, ანუ აბოიმები გააორმაგეს, ასე ვთქვათ. აა, გაჩვენებთ ახლა აი. კაი კალაშეზე. დაბლა თუ ხედავთ შავი რაღაცა რო კიდი აბოიმა აიგო. აზერო, ეგაც დაამატეს. კიდევ რა დაამატეს? ამაზეც კიდე რომელზე იყო? კიდე რომელიღაცა სუყიდე. ხო. სადა ხარ ე? აი ამას კიდე. დაბლა ვარ ძმაო. სადი. აუ, ძალიან მაგარი რაღაცეებია რა. იმენა. კაია, ძმაო. და დავემშვიდობოთ ახლა აქ ჩემ მაყურებელს და კაია, კაია. შემდეგ ვიდეოში იქნება უკვე ტუნინგები და მაგალითად მაინტერესებს როგორი მანქანები გამოგვივა ეს სამი მანქანა. მაგალითად მაინტერესებს. მაგარი ტუნინგი დაგვაქვს. What are you blind or something? მოიცა მეგობრებო, დღეს მე მინდა გემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და იჩქარეთ, მანქანებს აქვს ფასდაკლება. ანუ და იყიდეთ რა. ვისაც ფული არა გაქვთ. კარგად იყავით, შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო. ნახვამდის.